წყალდიდობის შემთხვევაში დათბორვა ემუქრება ახმეტის რაიონის 7 სოფელსაც. სიტუაცია კრიტიკულია. წვიმების შედეგად დადიდებულმა მდინარემ შესაძლოა რაიონს სერიოზული ზიანი მიაყენოს. საფრთხის ქვეშა ალავერდის ტაძარიც. ძეგლი შარშან ამ დროს უკვე დაიტბორა. ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი ცოტახნის წინ დაბრუნდა კახეთიდან. ქედანვე აი როგორც ამოვარდება და მთელი სოფელი წაღებულია. Ahmetis Rayoni Soplevs წყალდიდობის საფრთხე ემუქრება. Მდინარე ხოდაშენის ხევის ადიდების შედეგად შესაძლოა 7 სოფელი წელსაც დაიტბოროს. Ამ ადგილას გასულ წელს ისეთივე საძოვარი იყო როგორიც გზის გადაღმა, მაგრამ ადიდებულმა მდინარემ დაახლოებით 30 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი დატბორა და ქვაღორღით დაფარა. Სწორედ აქ შეიცვალა კალაპოტი მდინარემ, რის შედეგადაც მნიშვნელოვანი დაზიანება მიიღო ალავერდის საკათედრო ტაძარმა. Ხევიდან მოვარდნილმა წყალმა დააზიანა მონასტრის გალავანი, დაინესტა კედლები და საფრთხე შეუქმნა ფრესკებს. ალავერდის ტაძარს ამჟამად სარესტავრაციო სამუშაოებს უტარებენ. ალავერდის ტაძარი არის ღვთისადიდებელი სავანე, რომელიც უკვე მრავალი საუკუნე არის ემსახურება ღმერთს, ერსა და ქვეყანას. გასული წლის წყალდიდობა მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა სოფლებსაც. Ურამე ქონდა ზამთრის მომარაგებელის უკვე ტალახში მაქცია ყველაფერი. Ქვევრები დაგვისო, ღვინცავსები. ალავერდის მონასტერში დღეს ექსპედიცია და სემინარი მოეწყო, რომლის მიზანიც ბუნებრივი კატასტროფების რისკის მართვის გეგმის შემუშავება და პრობლემის გადაჭრა იყო. ჩვენი ორგანიზაცია არის სენი, მუშაობს ბუნებრივი კატასტროფებზე. გასულ წელს მოინახა პრინც კლაუსის ფონდი, რომელმაც გამოყო 30,000 ევრო, განხორციელდა ნაპირ სამაგრი სამუშაოები. შარშა, როგორც წყალდობის შემდეგ გაიწმინდა დაახლოებით 500-600 მეტრიანი მონაკვეთი, რაც ნამდვილად დადებითი სამუშაოები ჩატარდა. ჩატარებული სამუშაოების მიუხედავად ალავერდის ტაძრის და მიმდებარე სოფლების უსაფრთხოება დაცული არ არის. მოხდა ლოკალიზებულად, ლოკალურ ადგილზე სტიქიით გამოწვეული, თქვათ, დაზიანებების მოწესრიგება. მაგრამ მიზეზი რისკისა არის თვითონ ის ხევი. სასურველია, რომ ამ დინარის კალაპოტის მოწესრიგება რეაბილიტაციის სამუშაოები დაიწყოს, რაც შეიძლება სრაფად. დინარე, რომელიც სათავეს მთებში იღებს, დაახლოებით 4 კილომეტრზე ჩამოედინება და ალაზანს უერთდება. მისი ადიდების საშიშროება ყოველ გაზაფხულსა და შემოდგომაზეა.